რასიები გაქვთ? არაფერი გაქვს. ჩალეობრივ სარწმუნებული ხომ ხართ? ერთ წამით რასიები გიკავიათ ხელში? რასიები გიკავიათ ხელში, რას არჩევთ? შვებულებაში ხართ? შვებულებაში ხომ არ ხართ გასული? მომხედეთ თუ შეიძლება რატო იმალებით? ჩალაობნის რწმუნებული ხო ხართ? რასიები გიკავიათ ხელში? რა სიები დაგაქვთ მაინტერესებს. მაჩვენეთ ეგ სიები, რა სიები დაგაქვთ? რა სიები? სიები ამოიღეთ და მაჩვენეთ. შვებულებაში ხართ გასული? კითხვაზე მიპასუხეთ, ლაპარაკი არ იცით? თქვენ ერთხელ 1000 ლარით უკვე დაგაჯარიმეს საარჩევნო კოდექსის დარღვევის გამო, რა სიები დაგაქვთ? ეს რა სიები გაქვთ მაჩვენეთ? იქ არ არის რა. ბატონო ვალერი, რა სიებით დადიხართ მაინტერესებს, მაჩვენეთ. რა სიები? აი ეგ რა სიები გაქვთ ჯიბაში? კანონს თუ არ არღვევთ, სიები მაჩვენეთ. რატომ ხართ? ვიმყოფები ბატონო. გამგეობიდან მაქვს გუშინ ამოღებული ოფიციალური ინფორმაცია, თქვენ შვებულებაში არ ხართ. აქ რა გინდათ? გილაგ. არ ხართ შვებულებაში? სპეციალისტი ვარ. შვებულებაში ხომ არ ხართ? ჩავალ და. შვებულებაში ხარ? სიმანითა ჩავალ და მოვალ გელა მალე. თავი დაბალ წყალი. ველისწყლის გამგებელი ხომ ხართ თქვენ? ბატონო ნუკრი, მიპასუხეთ, აქ რატომ ხართ შეკრებაზე? შვებულებაში ხომ არ ხართ გასული? სახელმწიფო ორგანიზაციაში ვიყავი და მივდივარ ეხლა სად იყავით? აქ მონაწილეობდით, ხალხი მოიყვანეთ, ხალხი არავინ ხალხი არ მომიყვანეთ. მეტი საქმე არ აქვს რა. მე? შვებულებაში არ ხართ და ესწრებით ნაციონალური მოძრაობის შეხვედრას, რატომ ხართ აქ? არანაირ კომენტარს არ ვაკეთებ. ხომ, მაგრამ შვებულებაში არ ხართ. კომენტარს არ ვაკეთებ. კანონს არ რღვევთ. კომენტარს არ ვაკეთებ. კანონს არ რღვევთ. კომენტარს არ ვაკეთებ. კიდე გაინტერესებს რამე? იქნება სამუშაო საათები დავუმთავრდა. სამუშაო საათებია ეხლა. კომენტარს არ ვაკეთებ. სამუშაო საათებია ეხლა. აუ ნუ გამიმეორებ რა გათქნია რომ მეც არაფერს არ გეტყვი რა თქმა უნდა, всё, კომენტარს არ ვაკეთებ, გამთქა. გადამიღე როგორც გინდა, რა პოზაშიც გინდა.